1625 წლის დასაწყისი იდგა, როცა მაზანდარანში მდგარმა შაჰ-აბასმა საქართველოსკენ 30,000-იანი არმია დაძრა ირანის ჯარების ამირ სპასალარის, სომეხი შაჰ-ისევანის, ყარჩი ყაიხანის სარდლობით. მას ახლდა შაჰის უერთგულესი და ასევე სომხური წარმომავლობის შაჰ-ისევანი შირვანის ბეგლარბეგი იუსუფ ხანი, აგრეთვე ყარაბაღის ბეგლარბეგი მოჰამედ ყული ხანი და სხვა სახელმოხვეჭილი ხანები, სულთნები და ბეგლარბეგები. ყარჩი ყაიხანს მთავარმრჩევლად მისივე ნდობით აღჭურვილი მოურავ ბეგი გიორგი სააკაძე დაუნიშნა შაჰმა, რომელსაც ზურაბარაგვის ერისთავიც ახლდა თან. ქართველების თვალის ასახვევად, რომ თითქოს ეს ჯარი ქართლში შვიდობიანი მიზნით მოდიოდა, შაჰ-აბასმა ლაშქარს წინ წაუმძღვარა მისი შვილიშვილი ქალი ჯაჰან ბანუმი, რომელიც თბილისში უნდა დაექორწინებინათ ქართლის გამგებლად დანიშნულ სიმონ ხან ბაგრატის ძეზე. ჯაჰან ბანუმი თეიმურაზ მეფის გამაჰმადიანებული ბიძაშვილის, შაჰის სიძის ისახან ყორჩიბაშის ქალიშვილი იყო. მისი და ისახანის მეორე ქალიშვილი უკვე ცოლად ჰყავდა საამილახვროს დიდთავადს, ანდუყაფარა მილახვარს. იმ დროს არაერთ სხვა ქართველ დიდებულს ჰქონდა შაჰისევანობა მიღებული, მაგრამ მიუხედავად ამისა ისინი ქრისტიანობას ინარჩუნებდნენ. გარდა ანდუყაფარა მილახვარისა, რომელმაც ნებით დათმო მართლმადიდებლობა და გამაჰმადიანდა. ქართლში ვითომ შაჰის შვილიშვილის მაყრად წარმოგზავნილი ეს 30,000-იანი არმია იმითაც ხასიათდებოდა, რომის ძირითადად ყიზილბაშებისგან შედგებოდა და ამ ლაშქარში შაჰის სამსახურში მდგარი ქართველი შაჰისევანები არ მონაწილეობდნენ. გიორგი სააკაძის და ზურაბარაგვის ერისთავის ქართველი ერთგული შაჰისევანების მცირე ჯგუფის გარდა. 1625 წლის ადრეიან გაზაფხულზე ეს უზარმაზარი ლაშქარი დიდი ზარზეიმით შევიდა თბილისში, სადაც ქართველების ყურადღების მოსადუნებლად ყიზილბაშებმა მდიდრული ქორწილი გადაიხადეს და სვიმონ ხანი ჯაჰან ბანუმზე დააქორწინეს. ქორწილით შენიღბული ამ ლაშქრობის ნამდვილ მიზნებზე მოგვიანებით შაჰის მიერ ქართლის ვალად დანიშნული მაჰმადიანი ბაგრატიონი როსტომ ხანი, იგივე ხოსრო მირზა წერდა. რა ქორწილი გადაიხადეს, ბრძანება იყო ყენისა, რომე კახი კაცი სრულად გაეწყვიტათ და კახეთში ყიზილბაში დაესახლათ. თურქი მუსტაფა ნაიმაკი ასეთ ცნობას გვაწვდის. 30,000-მდე ყიზილბაში და სახელოვანი ხანები ყარჩი ყაიხანს დაუქვემდებარეს და ქართლის სრულად ასაოხრებლად გაგზავნეს. აი ასეთი მიზანი იმალებოდა ამ ვითომ მაყრად ქართლში შემოსული ლაშქრის უკან და ამიტომაც შედგებოდა ეს 30,000-იანი არმია მთლიანად ყიზილბაშებისგან. ქართლის და კახეთის საბოლოოდ მოთხრის ურთულეს საკითხში შაჰ-აბასი მის სამსახურში მდგომ 10,000-ობით ქართველ შაჰისევანს არენდობოდა. ასევე ბოლომდე არენდობოდა ამ ლაშქრობაში ყარჩი ყაიხანის მრჩეველებად დანიშნულ გიორგი სააკაძეს და ზურაბარაგვის ერისთავს. სწორედ ამიტომ დაიტოვა თავისთან მძევლებად გიორგი სააკაძის შვილი და ზურაბარაგვის ერისთავის მეუღლე ფრთხილმა შაჰ-აბასმა. ქართლ-კახეთის სამეფოების საბოლოოდ გაქრობის და მათ ყიზილბაშურ სახანოებად გადაქცევისთვის აგორებულ ამ ლაშქრობაში შაჰმა არ ჩართო მისი ძლიერი სარდალი ერევნის ხანი ამირგუნა, ასევე ახლად დაპყრობილი სამცხის გამგებლად დანიშნული და ქალაქ ახალციხეში გამაგრებული სელიმ ხან შამსად-დინლუ. მათ ევალებოდათ ოსმალეთიდან ქართლისკენ მიმავალი გზების გადაკეტვა. იმ შემთხვევაში თუ ოსმალთა სულთანი ყარჩი ყაიხანის მიერ ქართლ-კახეთის აოხრების დროს ჯარების გამოგზავნას და ამით აღმოსავლეთ საქართველოს საქმეში ჩარევას გადაწყვეტდა, სწორედ ერევნის და ახალციხის ყიზილბაშ ხანებს უნდა გადაეჭრათ ოსმალებისთვის გზა, რათა საშუალება არ მიეცათ სულთნის მხედრობისთვის ქართლისკენ გაჭრილიყვნენ. ქართველი თავადებისგან განსხვავებით, რომლებმაც ჯერ არ იცოდნენ ქართლში საქორწინო მაყრიონად მოსული ყიზილბაშთა ლაშქრის ნამდვილი მიზანი, შაჰთან დაახლოებულმა გიორგი სააკაძემ გაცილებით მეტი იცოდა. მეტი იცოდა ასევე ირანში მოურავთან ერთად მყოფმა ზურაბარაგვის ერისთავმაც, მაგრამ ქართლის მიმართ შაჰის სასტიკ განზრახვაში ქართველი დიდებულების დასარწმუნებლად ჯერ ხელსაყრელით რო არ იდგა, რადგან მეტად დაეჭვებული ქართველები გიორგის და ზურაბს ბოლომდე არენდობოდნენ. თან ყარჩი ყაიხანსაც ისე ეჭირა თავი, თითქოს ეს ლაშქარი ქართლში იმერეთში სალაშქროდ იყო მოსული.
იმერეთის მეფე გიორგი მესამე შაჰ-აბასისგან მართლაც ითხოვდა დახმარებას გაძლიერებული და მის წინააღმდეგ გამხედრებული ლევან დადიანის ასალადნად და დასავლეთ საქართველოში გამეფებული შიდა არეულობის დასამშვიდებლად. იმერეთის მეფის ამ წარმომადგენლების შაჰ-აბასთან ელჩობის შესახებ ცნობა პიეტრო დელავალემ შემოგვინახა, რომელიც მან პირადად გიორგი სააკაძესგან მოისმინა. ყიზილბაშური არმიის ქართლში შემოსვლამდე 5 წლით ადრე 1620 წლის 20 სექტემბერს ისპაჰანში კარმელიტების ეკლესიაში კათოლიკურ წირვაზე მისულ გიორგი სააკაძეს პირადად გაუცუნია პიეტრო დელავალე, რომელთანაც მას დიდხანს უსაუბრია. ამ შეხვედრის აღმწერ ჩანაწერში პიეტრო მოურავს სააკაძეს ბატონ მეჰრაბად იხსენიებს, რაც სიტყვა მოურავის სახეცვლილი ფორმაა. ქართლიდან ირანში გაზევებამდე თბილისის მოურავად მჯდარ გიორგი სააკაძეს ზედსახელად სამუდამოდ მიეკერა მოურავი და მას წერილობითი წყაროები ძირითადად ამ ზედსახელით იხსენიებენ, მაგრამ სხვადასხვა ენოვანი ავტორები სიტყვა მოურავს როგორც ჩანს განსხვავებულად გამოთქვამდნენ. მაგალითად, ინგლისელი თომას ჰერბერტი მოურავს მორად იხსენიებს, გერმანელი ადამო ლეარიუსი მაუროდ, იტალიელი ბართოლომეო ფერო მორაოდ, ფრანგი ჟან შარდენი სააკაძეს მეჰრუდ იხსენიებს, ფრანგი კლოდ მალენგრი მას მევრაბს უწოდებს, ხოლო ამათგან განსხვავებით პიეტრო დელავალე, რომელიც 1620 წელს პირადად შეხვდა ისპაჰანში გიორგი სააკაძეს, მას ბატონ მეჰრაბად იხსენიებს და იქვე დაასძენს. შაჰთან დაახლოებულ ამ ქართველ დიდებულს ემორჩილება თბილისის და გორის ყიზილბაშური გარნიზონები და ქართლის ქრისტიანული ლაშქარიო. იმ ეკლესიაში საუბრისას მოურავმა პიეტროს საქართველოს შესახებ მონათხრობს სხვა ამბებთან ერთად ისიც უამბო, რომ იმერეთში დიდი შინაარეულობა დაწყებულა და იმერთა მეფე გიორგი მესამე სამეგრელოს მთავარ ლევან დადიანს მეტად შეუვიწროვებია. დადიანს გურიის მთავარი წაყოლია და ამის გამო მეფე გიორგიმ დახმარება შაჰ-აბას თხოვაო. თურმე როცა იმერეთის მეფის ელჩები შაჰს წარუდგნენ, აბასმა მათ ჯერ მშვიდად მოусმინა, მაგრამ მერე განრისხდა, საჩუქრები უკან მიუყარა და სულ მატყუარები უძახაო. შაჰ-აბასის განრისხების მიზეზი ის იყო, რომ იმერეთის მეფე დასავლეთ საქართველოში არეულობის ჩასახშობად ქართლ-კახელებისგან შემდგარი ქრისტიანული ლაშქრის შეყვანას ითხოვდა და არა ყიზილბაშების ჯარისას. მართალია შაჰს იმერეთის ხელში ჩაგდების და შავ ზღვაზე გასვლის სურვილი ჰქონდა, მაგრამ მან იცოდა, რომ ქართლ-კახელთა ლაშქრით ის ოსმალების გავლენის სფეროდან იმერეთის გამოგლეჯას ვერ შეძლებდა ყიზილბაშური ჯარების და გაშაჰისევანებული ქართველების ჯარების გარეშე. არც ის არის გასაკვირი, რომ შაჰი ქრისტიან ქართველებს არ ენდობოდა, რადგან მათ საიმედო ქვეშევრდომებად არასდროს თვლიდა. როგორც ჩანს, ამ ჩაშლილი ელჩობიდან 5 წლის შემდეგ ასეთი მშვიდობის მყოფელი მისიით შენიღბა ჭკვიანმა შაჰ-აბასმა ეს ლაშქრობა ქართველების და კახელების მოსატყუებლად და ამიტომაც დაიბარა თბილისიდან მუხრანისკენ აღაიანის ველზე ბანაკად გადანაცვლებულმა ყარჩიყაიხანმა კახელი მეომრები იმერეთში ლაშქრობის საბაბით. მისი ფარული გეგმის განსახორციელებლად ყარჩიყაიხანს პირველ რიგში კახელები უნდა ჩამოეცილებინა გზიდან, რომლებსაც თეიმურაზ მეფესთან ჰქონდათ კავშირი და უფრო საშიშები იყვნენ მისთვის, ვიდრე ქართველები, რომლებსაც შაჰ-აბასის შემოსევების სიმწარე კახელებისგან განსხვავებით ჯერ არ ჰქონდათ ნაწუნები და თავი მტერთან თანამშრომლობით გაჰქონდათ. კახეთის მმართველად დანიშნული ფეიქარ ხანიც ატყობინებდა შაჰ-აბას. კახეთის აოხრებისას გადარჩენილი და გაქცეული კახელები თავ-თავიანთ კერას დაუბრუნდნენ. დევნილ მეფე თეიმურაზთან კავშირი აქვთ და ისევ აჯანყებას უნდა ველოდოთო. ფეიქარ ხანი იმასაც წერდა შაჰს, კახელთაგან ომში გამომსვლელი 10,000 ხმალი დაითოლებაო. გამოიცა გურამ ქართველიშვილის ორი ახალი წიგნი. რომანი კედლები და ისტორიული კრებული რაც იყო. შეძენის მსურველებმა დარეკეთ მოცემულ ნომერზე. აი სწორედ ეს კახელები მიიწვია მუხრანთან ახლოს აღაიანის ველზე დაბანაკებულმა ყარჩიყაიხანმა იმერეთში ლაშქრობის საბაბით. ყარჩიყაიხანის მოწოდების შემდეგ კახითავადაზნაურების ნაწილი გამოცხადდა მასთან. როგორც ჩანს, კახელებმა კარგად იცოდნენ იმერეთის შიდა არეულობის ამბები. მათი უმრავლესობა ხომ სწორედ იმერეთს აფარებდა თავს კახეთში შაჰ-აბასის გამანადგურებელი შემოსევებისას და ერთგვარად ვალშიც იყვნენ იმერთა მეფის, გიორგის წინაშე.
ამიტომაც ენდნენ ირანის ჯარების მთავარსარდლის ამ მოწოდებას კახელები და ყარჩი-ყაიხანის ბანაკში მივიდნენ. მივიდნენ თუ არა კახელები აღაიანის ველზე დაბანაკებულ ყიზილბაშთა ბანაკში, ყარჩი-ყაიხანმა მათ გამოუცხადა. იმერეთში ლაშქრობა დროებით გადაიდო. ამიტომ შაჰისგან თქვენთვის საჩუქრად გამოგზავნილი ძვირფასი ხალათები უნდა დაგირიგოთ, ხოლო ამის შემდეგ თქვენი იარაღი ყიზილბაშ ღაზიებს გადაეცით და შინ წაბრძანდითო. კახელები მიხვდნენ, რომ ყარჩი-ყაიხანის მოწყობილ ხაფანგში ამოყვეს თავი და ხმალზე გაივლეს ხელი. ამ დროს მათ ყველა მხრიდან მიესივნენ ყიზილბაშები და ხოცვა დაუწყეს. ამ უთანასწორო ბრძოლისას კახელებმა მრავალი მხედარი დაკარგეს აღაიანის ველზე, მაგრამ ბრძოლითვე გაიკაფეს გზა და მცხეთისკენ დაიხიეს უკან. ბოლოს კი ბებრის ციხის მისადგომებთან, ღართის კართან სისხლის მღვრელი შეტაკების შემდეგ გაქცევით უშველეს თავს. მაშინ ამ ხოცვა ჟლეტის ხაფანგში მოქცეულ კახელებს ქართველებისგან არავინ მიხმარებია. აღაიანის ველზე მისული კახელები რიცხობრივად ცოტანი იყვნენ და მათ რა თქმა უნდა გაუჭირდებოდათ ყიზილბაშური არმიის საუკეთესო ნაწილებთან შეტაკება. ამიტომაც მოჰყვა ამ მცირეხნიან ბრძოლას დიდი მსხვერპლი კახელების მხრიდან. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ყარჩი-ყაიხანი შაჰ-აბასის მიერ სრულად ირანის 120,000-იანი არმიის მთავარსარდლად, ამირ სპასალარად იყო დანიშნული და ქართლში ლაშქრობისას მასთან ირანის ჯარის საუკეთესო ყიზილბაშური ნაწილი ახლდა 30,000 მხედრის შემადგენლობით. ერთი დადებითი შედეგი, რაც კახელებზე ამ ვერაგულად თავდასხმას მოჰყვა, ის იყო, რომ ქართველებისთვის უკვე ცხადი გახდა ყარჩი-ყაიხანის მიზნები. ქართველი დიდებულები დარწმუნდნენ, რომ ყიზილბაშები ქართლის შუაგულში იმერეთში სალაშქროდ არ იყვნენ დაბანაკებულები, მაგრამ საბოლოოდ რა მიზანი ჰქონდა დასახული ყარჩი-ყაიხანს, ეს ჯერ ისევ ბუნდოვანი იყო მათთვის. ერთადერთი, ვინც ასე დროს დიდებულებს შორის ყველაზე კარგად ხვდებოდა თუ რამხელა განსასწრების წინაშე იდგა ქართლ-კახეთი, გიორგი სააკაძე იყო, რადგან ის შაჰ-აბასის უახლოესთა წრეს განეკუთვნებოდა და მის გეგმებს შაჰთან პირადი თათბირებისას ისმენდა და იაზრებდა. ამიტომ სხვა ქართველი დიდებულებისგან განსხვავებით გიორგი სააკაძე ფართე ჭრილში ხედავდა იმ სტრატეგიულ გეგმას, რომელსაც შაჰ-აბასი ყარჩი-ყაიხანის ქართლში ლაშქრობით ახორციელებდა. მან კარგად იცოდა, რომ ახალციხის დაკავებით შაჰს უკვე გადაკეტილი ჰქონდა ოსმალეთისთვის გზა აღმოსავლეთ საქართველოსკენ. ამით კი ოსმალური სამხედრო ძალის ჩარევისგან იზოლირებული ქართლი განწირული ყავდა საბოლოოდ მოსათხრელად. ვინ-ვინდა მოურავი ხვდებოდა იმას, რომ სხვა გარე მოკავშირის დახმარების იმედი ასეთ ხაფანგში მოქცეულ ქართლ-კახეთს ვერც ერთი მხრიდან ვერ ექნებოდა და ეს საბედისწერო საფრთხე მხოლოდ ქართულ სამხედრო ძალას უნდა ეცილებინა თავიდან გარდაუვალი სისხლის ღვრით. შაჰ-აბასი რომ ქართლ-კახეთის საბოლოოდ მოთხრის გეგმას ახორციელებდა, მოურავს უკვე ეჭვი აღარ ეპარებოდა, მაგრამ ქართველი თავადების ამაში დარწმუნება ადვილი საქმე არ იყო. თანაც სააკაძე მტრის ბანაკში იმყოფებოდა მუდმივად, ხოლო მასთან ბანაკში იმყოფ ზურაბ არაგვის ერისთავს და მათ ერთგულ ქართველ შაჰისევან მხედრებს განსაკუთრებით უთვალთვალებდნენ ყარჩი-ყაიხანის მიერ მიჩენილი ჯაშუშები. ამიტომაც სააკაძეს ქართველ დიდებულებთან თათბირის და ხანგრძლივი ჯაბაასის საშუალება არ ჰქონდა. აღაიანის ველზე კახელების ხოცვა ჟლეტის შემდეგ ყარჩი-ყაიხანმა ბანაკი აყარა, რადგან ხვდებოდა, რომ მისი საქციელი დაეჭვებულ ქართველების ალყაში ქართლის გულში მუხრანთან ახლოს დგომა სახიფათო იყო და კახეთს და ქართლს შორის მდებარე მარტყოფის ველზე გადააბარგა სამხედრო ბანაკი. მარტყოფი, მისი მიმდებარე სოფლები და მთელი ერწო-თიანეთი ხომ უკვე გაუკაცრიელებული იყო შაჰის კახეთში შემოსევების დროს და ასეთ ადგილას ყარჩი-ყაიხანი და მისი ყიზილბაში სარდლები თავს უფრო დაცულად გრძნობდნენ, ვიდრე ქართლის გულში მდებარე მუხრანის გავაკებაზე. მაშინ შაჰ-აბასის პირველი შემოსევების შედეგად ნორიუს, მარტყოფის, სართიჭალის და უჯარმის მიმართულება გაუკაცრიელებული იყო. ასევე გაპარტახებული და უკაცრიელი იყო ამ ტერიტორიის თავზე მთებში მდებარე ერწოს გავაკება. მაგრამ ერწოზევით მდებარე საარაგო და ფშავ-ხევსურეთ დარიალი მეომარი თემებით იყო სავსე და აქედან გამომდინარე მარტყოფის ველზე დგომა ყარჩი-ყაიხანის 30,000-იანი ჯარისთვის თლად არასახიფათო არ იყო.
უკვე 1625 წლის მარტი იდგა და შემდგომი მოქმედებისთვის შაჰ-აბასისგან წერილობით ბრძანებას ელოდა მარტყოფში მდგარი ირანის ჯარების მთავარსარდალი ყარჩი ყაიხანი. მის მიერვე შექმნილი იმპერიის დიდების ზენიტში მდგარ შაჰ-აბასს, რომელსაც უკვე დამარცხებული ყავდა ძლიერი ოსმალები, არაბები, პორტუგალიელები, შუააზიელი ოზბეგები და ძნელად მოსატეხი ავღანელები, ქართლ-კახეთის საბოლოოდ მოსპობაღა ჰქონდა გადასაჭრელი. სხვებისგან განსხვავებით ქართველების საკითხში მას გურჯების ქრისტიანობა ეღობებოდა წინ და ამიტომაც ეკიდებოდა ქართლ-კახეთის საბოლოოდ მოთხრის საქმეს განსაკუთრებული სიფრთხილით. არადა ქართველებს მასზე უკვე ცოტა თუ იცნობდა და არც მასზე კარგად ხედავდა ვინმე მისგანვე გამოძერწილ ქართლის თავადაზნაურობის ნამდვილ მდგომარეობას ან ბრძოლის უნარიანობას. გონიერ შაჰ-აბასს ნაკლებად ჯეროდა უკვე იმის, რომ ერთმანეთთან დობადაკარგული ქართველი დიდებულები გაერთიანებას შეძლებდნენ ყარჩი ყაიხანის უძლიერესი ლაშქრის წინააღმდეგ საბრძოლველად. მას არც მათ შორის ყველაზე ნიჭიერი და მის გეგმებში ღრმად ჩახედული გიორგი სააკაძე მიაჩნდა საფრთხედ. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი სააკაძის უმცროსი ვაჟი პაატა ძევლად ყავდა თავისთან დატოვებული, შაჰი ფიქრობდა, რომ რომც წამოეწყო აჯანყება მოურავს მისი ერთგულებით განთქმულს. ქართველ თავადაზნაურებს ის ვერ აიყოლიებდა, ხოლო თუ აიყოლიებდა ეფექტურად ვერ აომებდა. ქართველ თავადებს და აზნაურებს შორის ხომ ოჯახიც აღარ იყო დარჩენილი, რომელსაც შვილი, მამა, ძმა ან სახლის კაცი არ ჰყავდა გაგზავნილი ირანში აბასის სამსახურში შაჰისევანად და ამითაც იყვნენ ისინი ხელებს შეკრულნი. ზოგი თავადი კი, რომელიც მართალია ქრისტიანობაზე იდგა, თვითონაც შაჰისევანში ირიცხებოდა და აბასის დასაყრდენს წარმოადგენდა ქართლში. რჩებოდა ქართლ-კახეთის მთის მეომარი მოსახლეობა, მაგრამ ეს მეომარი ძალა ზურაბ არაგვის ერისთავს ემორჩილებოდა. ზურაბ ერისთავი კი შაჰის ერთგულ შაჰისევანად ითვლებოდა, რადგან სწორედ აბასის მეშვეობით წაართვა არაგვის ერისთავობა ძმას და შაჰის წყალობით იჯდა საარაგოს ერისთავად. თანაც მისი ცოლი ჰყავდა ისპაჰანში მძევლად დატოვებული, ხოლო მედროვე ხასიათის მქონე ზურაბისგან ის ნაკლებად ელოდა აჯანყების გამბედაობას და აქედან გამომდინარე ღალატსაც. აი ასეთ ფიქრებში მყოფმა ირანის ბრძანებელმა იხმო ერთ დღეს თავისთან მალე მსრბოლი შათირი ცხენების შეუჩერებლად ჭენება უბრძანა და მარტყოფის ველზე მდგარ ყარჩი ყაიხანთან საიდუმლო წერილი გაატანა, რომელშიც ქართლ-კახეთის საბოლოოდ მოთχრის განაჩენი ეწერა. პროექტი არსებობს შემოწირულობების ხარჯზე. თანხის ჩარიცხვა შესაძლებელია ფონდის ანგარიშზე. ხალხში მე-20 საუკუნემდე იყო შემორჩენილი ასეთი გამონათქვამი. რა უკაცრიელობაა, შათირს ხომ არ ჩამოუვლიაო. ეს გამონათქვამი იმ დროიდან იღებდა სათავეს, როდესაც შაჰის მალემსრბოლი შათირები იმდენად ხელშეუხებლები იყვნენ, რომ როდესაც ისინი მოდიოდნენ, მთელი სოფლები იხიზნებოდნენ. ასეთი სიფრთხილის მიზეზი ის გახლდათ, რომ რომელიმე სოფლის გავლისას შათირი ვინმეს რომ შეეყოვნებინა, დაესახიჩრებინა ან მოეკლა, მთელი სოფელი ისჭებოდა სიკვდილით. ამიტომ შათირის დანახვისას მისკენ გახედვაც კი არ უნდოდა ხალხს. მაგრამ შაჰ-აბასის იმ შათირს ყარჩი ყაიხანის გარდა მარტყოფისკენ მიმოვალ გზებზე ჩასაფრებული მასზე მონადირე ქართველებიც ელოდნენ. მართალია წყაროები გადმოგცემენ, რომ მარტყოფთან ახლოს ლოჭინის ხევში ნადირობად გასულ გიორგი სააკაძეს შემთხვევით ჩაუვარდა შაჰის შათირი ხელში, მაგრამ ასეთ მძიმე დროს შემთხვევითობა სავარაუდოდ უნდა გამოვრიცხოთ და ვიფიქროთ, რომ გიორგის მსვერავები ეყოლებოდა ჩასაფრებული მარტყოფის მისადგომ გზებზე აბასის შათირის შესაპყრობად. ლოჭინის ხევში დატყვევებულ შათირთან ერთად მოურავს ხელში ჩაუვარდა წერილი, რომლითაც შაჰ-აბასი ყარჩი ყაიხანს მთავარ ბრძანებას აძლევდა. ამ ბრძანების მიხედვით მას, როგორც ირანის ჯარების მთავარ სარდალს, ქართლის მთელი სამხედრო ძალა უნდა შეეკრიბა დათვალიერების საბაბით და თლიანად ამოეჟლიტა. მოურავიც კი არ გაუშვა ცოცხალი და ყველა დახოცევა, ბრძანებდა შაჰ-აბასი. მოურავმა შათირი მოაკვლევინა, იქვე ლოჭინის ხევში დაამარხვინა და მარტყოფის ბანაკში დაბრუნებულმა შაჰის წერილი საიდუმლოდ გადამალა, რათა ის ქართლის დიდებულებისთვის ეჩვენებინა და დაერწმუნებინა ისინი აჯანყების აუცილებლობაში.
ყარაიას ველზე ყიზილბაშების მიერ კახელთა მუხანათურად ჟლეტის შემდეგ ქართველებს უკვე ხმალზე ედოთ ხელი. მაგრამ ყიზილბაშების ძლიერ არმიასთან დატაკებას რომ საფუძვლიანად მოფიქრებული გეგმა სჭირდებოდა, ესეც იცოდნენ. ამ დროს მოურავმა ყარჩიყაი-ხანი დაარწმუნა, რომ მარტყოფის ბანაკში ქართლის თავადები მოეწვია სათათბიროდ და მათი ეჭვების გასაფართად. ხანი როგორც ჩანს დათანხმდა და სწორედ იმ შეკრებაზე აჩვენა საიდუმლოდ ქართლელ თავადებს შაჰ აბასის წერილი სააკაძე. ამის შემდეგ თავადები უკვე დარწმუნდნენ სააკაძის გულწრფელობაში და იმაშიც, რომ შაჰ აბასი ქართლს ფესვიანად მოთხრას უპირებდა. მათი უნდობლობა მოურავის მიმართ იმანაც გააქარწყლა, რომ შაჰ აბასის წერილში ქართლის თავადაზნაურობის ამოჟლეტასთან ერთად გარკვევით ეწერა ბრძანება სააკაძის მოკვლის შესახებ. შაჰ აბასის ისტორიკოსი ისქანდერ მუნში წერდა: მოურავის რჩევით ყარჩიყაი-ხანმა ყარაბაღის ბეგლარბეგი მოჰამედ ყული-ხან ზიად-ოღლუ და ფეიქარ-ხან იგრიმი დორთი ქართლის სასაკლებად სხვადასხვა მიმართულებით გაგზავნა. და ამით დასუსტებული ძლევამოსილი ჯარის ბანაკში ვერაგმა მოურავმა აჯანყების მოწყობა და თავარსარდლის მოკვლა გადაწყვიტაო. ქართველების მიერ შემუშავებული აჯანყების გეგმა ასეთი იყო: გიორგი სააკაძე თავისი 4 მხლებლით ყიზილბაშთა ბანაკში უნდა დარჩენილიყო და სარდლობა მთლიანად ამოეწყვიტა, ხოლო უსარდლოდ დარჩენილ ბანაკზე ყველა მხრიდან უნდა მიეტანათ იერიში ბანაკის ირგვლივ ჩასაფრებულ ქართველებს და ერთიანად ამოეჟლიტათ ყიზილბაშური ლაშქარი. შეთქმულმა ქართველებმა წინასწარ საიდუმლო სამზადისი გასციეს. ეჭვი ჰქონდათ გამაჰმადიანებულ ანდუყაფარ ამილახვარზე, რომელსაც ცოლად შაჰ აბასის შვილი ჰყავდა და ამ გადაგვარებული თავადისგან შეთქმულების გაცემა რომ აღეკვეთათ, ცოლთან ერთადვე შეიპყრეს მცხეთასთან ახლოს, საფურცლეს ტყეში, კავკასიონი გადაატარეს და დარიალის ხეობაში აშას ციხეში გამოამწყვდიეს პატიმრად. სათავადოებისგან შეკრებილი ლაშქრის გარდა ქართველების ძირითად შემტევ ძალას ფშავ-ხევსურები, თიულები და მოხევეები შეადგენდნენ, რომლებიც ზურაბ-არაგვის ერისთავმა დარაზმა. გიორგი სააკაძეს ირანში მძევლად მისი ვაჟი ჰყავდა დატოვებული, ზურაბ-არაგვის ერისთავს კი ცოლი. აჯანყების მზადებისას მოურავმა ზურაბ-არაგვის ერისთავი დაარწმუნა, რომ ამ დიდი საქმის გამო მას მეუღლე უნდა გაეწირა და სამაგიეროდ ლუარსაბ მეფის დის ლელა ბატონიშვილის ცოლად შერთვას შეპირდა ზურაბს. ლელა ბატონიშვილი კი ამ დროს კახეთის მმართველ ფეიქარ-ხან ყაჯარს ჰყავდა ცოლად და ხორნაბუჯის ციხეში იმყოფებოდა. ლელა ბატონიშვილი მანამდე შაჰ აბას ეჯდა ერთ-ერთ ცოლად თავის არამხანაში, მაგრამ ლუარსაბ მეფის მოკვდინების შემდეგ შაჰი ეჭვობდა, რომ ლელა მასზე მეფე-ძმის გამო შურს იძიებდა და ამიტომ აჩუქა ფეიქარ-ხან ყაჯარს. ქართლის ბაგრატიონთა ოჯახიშვილის ცოლად შერთვის პერსპექტივით ზურაბ-არაგვის ერისთავი მოიხიბლა. მოურავის შეთავაზებას დათანხმდა და შეთქმულებაში ჩართულმა ქართველი მთიელები დააყენა ფეხზე. ზურაბი იქცა ასევე ქართლის თავადების დამრაზმავად და ბრძოლაში მოწესრიგებულად გამომყვანად. 1625 წლის 25 მარტით ენდებოდა, როცა შეთქმულ ქართველთა გაერთიანებული ლაშქარი მარტყოფის ველზე დაბანაკებულ ყიზილბაშთა ბანაკს მიუახლოვდა და ალყა შემოარტყა. იმ ღამეს ყიზილბაშების ბანაკში 5 ქართველს არეძინა გიორგი სააკაძესთან ერთად, რომლებსაც სარდლების დახოცვა ევალებოდათ. ურთულესი საქმის შესასრულებლად ემზადებოდნენ გიორგის ვაჟი ავთანდილ სააკაძე, მოურავის მოუცილებელი ჩრდილი და მხლებელი პაპუნა ვაშაყაშვილი, 9 ხერხეულიძიდან ერთ-ერთი პაატა ხერხეულიძე და გიორგის თანამებრძოლი და ამალის წევრი თავადიშვილი ელია დიასამიძე. ინათა თუ არა, მოურავი და მისი 4 მხლებელი ამხედრდნენ და ყარჩიყაი-ხანის კარვისკენ გაემართნენ. ყარჩიყაი-ხანის კარავთან მისულმა მოურავმა თავარსარდალს შეძახა მტერი მოგვადგაო. ყარჩიყაი-ხანმა სწრაფად აისხა იარაღი. კარვიდან გამოვარდნილი ის იყო ცხენზე უნდა შემჯდარიყო, რომ მოურავმა შუბი აწგერა და ადგილზე მოკლა. ამ დროს ავთანდილ სააკაძემ ყარჩიყაი-ხანის ვაჟი იმამ ვერდი ბეგი აჩეხა. იქვე მდგარ კარავთან ასევე მოკლეს შირვანის ამირთამირა იუსუფ-ხანი და მასთან ერთად ბანაკში მყოფი ყველა ყიზილბაშის სარდალი დახოცა ბოლოკასამდე 5 ქართველმა. უსარდლოდ დარჩენილი და თავზარ დაცემული ყიზილბაშთა ბანაკი ასეთი მოულოდნელი ხოცვა-ჟლეტის გამო აირია. სწორედ ამ დროს შეუტიეს ქართველებმა
მუსლიმებმა ყველა მხრიდან დაბნეულ მტერს და ცოცხალი არავინ გაუშვეს. შაჰ-აბასის ისტორიკოსი ისქანდერ მუში ასე აღწერს მარტყოფის ხოცვა-ჟლეტას. ბანაკის ხალხმა განკითხვის დღის ეს საშინელება რომ იხილა, დიდებულების და უბრალო მეომრებიც აქეთ-იქით გარბოდნენ თავზარდაცემულნი. ყიზილბაშების მთელი ბანაკი დარბეული, ამოჟლეტილი და გაძარცული შეიქმნა მოკლე ხანში. ქართველებს აურაცხელი იარაღი და განუზომელი ქონება ჩაუვარდათ ხელში ნადავლად. მარტყოფის აჯანყების ამბავი ელვისის სწრაფით მოედო მთელ ქართლს. ყიზილბაშთა 30,000 მეომრიდან მხოლოდ 3,000-მა მეომარმა გაასწრო ცოცხლად. ისიც იმ თმოც ბანაკში არ იმყოფებოდა და ყარჩი-ყაიხანის ბრძანებით ქართლის სოფლების ასაკლებად იყვნენ წასულები. ყარაბაღის ბეგლარბეგის, მოჰამედ ყული ხანის ზიადოღლის და ფეიქარ ხან იგრიმიდორთის სარდლობით. ფეიქარ ხან იგრიმიდორთი, როგორც კი შეიტყო მარტყოფის ამბები, უკან მოუხედავად მოკურცხლა. ხოლო ყარაბაღის ბეგლარბეგმა ქართლის ვალად დანიშნული სვიმონ ხანი აიყოლია. თბილისში გამაგრება ვერ გაბედა და სამცხეში გადახვეწილმა აღჯაყალას, ანუ თეთრ ციხეს შეაფარა თავი სვიმონ ხანთან ერთად. გიორგი სააკაძემ კი მარტყოფიდან პირდაპირ კახეთისკენ დაძრა ქართველთა ლაშქარი ხორნაბუჯის ციხეში გამაგრებული ფეიქარ ხან ყაჯარის ხელში ჩასაგდებად და იქ დასახლებული ყიზილბაშების გასანადგურებლად მთელი ქართლი და კახეთი აჯანყების ცეცხლში იყო გახვეული. გააგრძელეს საქართველოს ისტორია.